წამსარი ახლოვდება და ტემპერატურაც ნელ-ნელა იკლებს, ამ ფონზე გზაზე უსაფრთხო გადაადგილება კიდევ უფრო დიდ მნიშვნელობას იძენს. სწორედ ამ პერიოდში განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ავტომობილის ზამთრის სეზონისთვის მომზადება. სწორედ ამიტომ თეგეტა მოტორსი მომხმარებლის უსაფრთხოებაზე ზრუნვას აგრძელებს და მათი ავტომობილის ფლობის გამარტივების მიზნით განსაკუთრებულ შეთავაზებებს ამზადებს და გამზადებულიც აქვს პრინციპში. ამ თემაზე ვისაუბრებთ სტუმართან ერთად. ელენკა კოხრეიძე, თეგეტა ჰოლდინგის მარკეტინგის მთავარი ოფიცერი გვერთდება პირდაპირ ეთერში. ელენკა, დილამშვიდობის. დილამშვიდობის, მოგესალმებით. მადლობა გადაცემაში მობრძანებისთვის. ჩვენ ნაწილობრივ გავაცანით მაყურებელს შეთავაზებები, თუმცა მინდა რომ უფრო დეტალურად ვისაუბროთ თეგეტა მოტორს შეთავაზებებზე, რომელიც ზამთრის სეზონს უკავშირდება. პასუხისმგებლობის ფარგლებში, ასე ვთქვათ, რას ამზადებს თეგეტა მოტორსი და რა არის უკვე გაშვებული, ასე ვთქვათ, მომხმარებლების შეთავაზებების კუთხით. უპირველეს ყოვლისა იმას ვიტყვი, რომ როდესაც ზამთარი ახლოვდება, ავტომობილის მომზადება თოვლიანი და მოყინული გზებისთვის არ არის მხოლოდ რეკომენდაცია, ეს არის აუცილებლობა, რადგანაც უკვე უსაფრთხოებაზე გვაქვს აქ აქცენტი გაკეთებული და თეგეტა მოტორსი გარდა იმისა, რომ ძალიან კარგ შეთავაზებებს უმზადებს მომხმარებელს და უკვე ესე რომ ვთქვათ, გაშვებული გვაქვს, ასევე ვამზადებთ მათთვის საკმაოდ დიდ კონტენტს, რომელიც თავიდან ბოლომდე მორგებულია რეკომენდაციებზე. ამ ეტაპზე, ესე რომ ვთქვათ, უკვე აქტიურად შეუძლიათ მომხმარებლებს ისარგებლონ 15%-იანი ფასდაკლებით აკუმულატორებზე და ასევე გაორმაგებული ქეშბექებით, რომელიც ჩვენს ლოიალობის ბარათზე უბრუნდებათ საბურავებზე. რაც საკმაოდ კარგი ესეთი შეთავაზება არის მათთვის. ანუ 15%-იანი ფასდაკლება ვრცელდება ყველა ტიპის აკუმულატორზე. აი უფრო დეტალურად რო ვთქვათ შეთავაზებების ნაწილი და ასე ვთქვათ, ნუ მნიშვნელობაზე აღნიშნეთ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ეს კამპანიაც, რომელიც დაგეგმილია და მიმდინარეა ხო ცნობიერების ამაღლების კუთხით. მომხმარებელს შეუძლია ამ ფასდაკლებით სარგებლობა ჩვენს ნებისმიერ ფილიალში, რადგანაც აკუმულატორი ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილია, რომელიც სიცივესთან ერთად მისი გაფრთხილება და დაზიანება, ანუ ესე ვთქვათ, ხშირად ხდება და აუცილებელია, რომ მუდმივად ამის შემოწმება ხდებოდეს, როდესაც სეზონი იცვლება და შესაბამისად მომხმარებელს მოვამზადეთ ეს ფასდაკლება, რომელიც მათთვის საკმაოდ ეკონომიური შეთავაზება გამოდის და დამატებით ვიტყვი, რომ საბურავებიც, რადგანაც ზამთრის პერიოდში თოვლიანობა აუცილებელია, მათთვისაც უკვე საკმაოდ კარგი ბენეფიტები არის ჩვენს ობიექტებზე და მომხმარებელს ასევე დამატებით შეუძლია ისარგებლოს განაწილების ფუნქციითაც და რაღაცა 4 თვის განმავლობაში დაფაროს ეს თანხა, რაც არის გადასახდელი. სეზონურ შეთავაზებებში აქტიურად არის ჩართული თეგეტა შოპიც. მოგვიყევით რა შეთავაზებები ელოდება მომხმარებელს? ან მოგეხსენებათ დღესდღეისობით ციფრული ეკონომიკა და ასე ვთქვათ დიჯიტალიზაცია საკმაოდ აქტუალურია მომხმარებლისთვის და ჩვენც შევთავაზეთ, ან შოპი უკვე დიდი მრავალი წელია გვაქვს თეგეტა მოტორში და ყოველწლიურად ვცდილობთ მის განახლებას და კიდევ უფრო საინტერესო შეთავაზებების დამატებას ამ პლატფორმაზეც და აქაც მომხმარებელს უკვე უფრო ფართო ასორტიმენტზე ხვდება შეთავაზებები, რომლებიც ასევე ანტიფრიზებზეც ვრცელდება, რადგანაც ესეც ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანია მისი დონის და ხარისხის შემოწმება მომხმარებლისთვის და შეუძლიათ უკვე ყველაფერი შეიძინონ და ჩვენ როგორც შეგვიძლია მათთვის სასურველ მისამართზე მიუტანოთ ან ობიექტებიდან გამოცვალონ ადგილზევე უკვე მოსვლით. შოპზე ჯერჯერობით ყველა პროდუქტი ხო თეგეტას პორტფელიდან არ არის, თუმცა ანუ მუდმივად გრძელდება, ასე ვთქვათ, განახლების პროცესი, რა პროდუქტები ემატება და რა არის სტრატეგია ამ ნაწილში. ვცდილობთ, რომ სრული კატალოგი იყოს მათთვის ხელმისაწვდომი, რაც ჩვენ ხელთ გვაქვს ეხლა ობიექტებზეც და თუნდაც მთლიანად მარაგში და ვცდილობთ, რომ მარტივი იყოს მათთვის ნავიგაცია ჩვენს ვებ-პლატფორმაზე, რადგანაც თითოეულ მომხმარებელს უკვე შეეძლოს აირჩიოს ის პროდუქტი, რაც მათთვის რეალურად მნიშვნელოვანი და საჭირო არის, რომ ავტომობილი გამართული ყავდეთ. ხო, რაღაც პროდუქტები და მომსახურება სწრაფად გადადის ციფრულ ნაწილში და მარტივია მომხმარებლებისთვის. არის რაღაც პროდუქტები, რომ შეიძლება ადგილზე ამჯობინებდეს მომხმარებელი მოსვლას, თუმცა ალბათ ამ ნაწილშიც ავტოსერვისი და პროდუქტები დროთა განმავლობაში მაინც ციფრულ სერვისებთან უფრო ასოცირდება ხოლმე, რაღაც დროსაც დავზოგავთ ამ ნაწილში. სხვა რა არის გასათვალისწინებელი ტექნიკურად, ასე ვთქვათ, და უსაფრთხოების კუთხით, რაც მომხმარებელმა უნდა იცოდეს ზამთრის სეზონისთვის და ამ ნაწილში რატომ არის აქტიურობა თქვენთვის მნიშვნელოვანი, ესეც ვთქვათ. ჩვენ ზოგადად ძალიან ვზრუნავთ მომხმარებლების უსაფრთხოებაზე და განსაკუთრებით ზამთრის პერიოდში, როდესაც 7 გრადუს ტემპერატურას უკვე ქვემოთ ცდება, აუცილებელია, რომ ავტომობილი გამართული იყოს. აი, როგორც უკვე ვახსენეთ, თუნდაც აკუმულატორის გამართულობა ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანია და მისი შემოწმება და გარდა ამისა,. თვითონ ჩვენს ფილიალებში, როდესაც მომხმარებელი მოვა, იქ უკვე მთლიანი სერვის პაკეტები გვაქვს შექმნილი, რომელიც თავიდან ბოლომდე ავტომობილის შემოწმებას ემსახურება, ზამთრის სეზონისთვის მის მომზადებას და გარდა ამისა ვამზადებთ საკმაოდ საინტერესო საკომუნიკაციო კონტენტსაც, სადაც მომხმარებელს ვუხსნით თუ რატო არის მნიშვნელოვანი ავტომობილზე ზრუნვა სხვადასხვა სეზონის მიხედვით, ისეთი ეგეთ ექსპერტები გვყავს, ესე რომ ვთქვათ, რომლებიც გამოდიან უკვე და ანუ ამ თითოეულ დეტალს უფრო კარგად და დეტალურად უხსნიან თითოეულ მომხმარებელს. ხო, ეს არის კონსულტაცია, ასე ვთქვათ, რომელიც შეუძლიათ რომ გაიარონ ვიდეოების სახით, რომელიც შეთავაზებულია ტეგეტა მოტორსის მიერ. წარმატებები მინდა გისურვოთ, წარმატებები მინდა უსურვო ადამიანებს, ბრძოლებს, ვინც ზამთრის სეზონს ჯერჯერობით შეიძლება არა მომზადებული, მაგრამ ტეგეტას დახმარებით მომზადებული შეხვდება ხოლმე. მართლაც თუნდაც აკუმულატორის ნაწილში შეიძლება რესურსი ამოწურული გქონდეს და ზაფხულში ჩვეულებრივად გადავადგილდეთ, მაგრამ ზამთარში დიდი პრობლემები იქნება თუ არ შევამოწმეთ. მადლობა ელენკა სტუმრობისთვის. ელენკა კოხრეიძე იყო ჩვენთან ერთად, ტეგეტა ჰოლდინგის მარკეტინგის მთავარი ოფიცერი. PMG და ტეგეტა ჰოლდინგი წარმოგიდგენთ. PMG ავტოს.